მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ტაროს საჯარო პროგნოზები, ინფორმაციები, ესეთი საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ერთი კვირის პროგნოზი და ვისაუბრებ ჩაფიქრებული პიროვნების ნაბიჯზე, ნაბიჯებზე, რა ნაბიჯს გადმოდგამს თქვენკენ. თუ გადმოდგამს. ვნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. როგორ ხედავთ? აბა ეხლა ლენორმანი, როგორ ხედავთ? ჩაფიქრებული პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. როგორ ხედავთ? ერთი კვირის პროგნოზი. ერთი კვირა. ვნახოთ. პირველი ვარიანტისთვის ჩანს მიწერ-მოწერა ამ ეტაპზე თქვენ შორის. მიწერ-მოწერა. აქ ესეთი სიტუაცია, რომ პიროვნება არის გასული თქვენგან ძალიან ნაწყენი და ძალიან გულნატკენი. ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი ამ პიროვნებას. მისი გრძნობები. მისი გრძნობები, აქ ჩანს დღის გზაზე, მისი ფიქრები, მისი ბედნიერი მოგონებები თქვენს მიმართ, თქვენს კარგ ურთიერთობაზე, მას ეს ყველაფერი კარგად ახსოვს. აბა ვნახოთ შემდეგ რას იზავს ეს პიროვნება. აი ნახეთ როგორ ჩანს ეს პიროვნება. ეს არის შემდგარი პიროვნება, ვერ ვიტყვი რომ ეს არის არასერიოზული მამაკაცი, არა, არ არის მასეთი. ეს არის სერიოზული პიროვნება, რომელსაც უბრალოდ ასე არ უნდა მოექცეთ და უნდა მოусმინოთ. გესმით, უნდა მოусმინოთ ამ პიროვნებას, რისი თქმა უნდა. მას უნდა რაღაცის თქმა. მაგრამ აბა ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ. თქვენი დამოკიდებულება ასეთია, თქვენ აგვირდებით ამ პიროვნებას. თქვენს გაქვთ გრძნობები. და რატო ტანჯავთ ერთმანეთს, მე ვერ გავიგე. თქვენს გაქვთ გრძნობები, თქვენც აგვირდებით მას. და ეს არის, ეს იცით როგორი ურთიერთობა. ეს არის ძალიან ძალიან კარგი ურთიერთობა. უბრალოდ რაღაცა საჭირო იყო თქვენი დროებით დაშორება და შეიძლება ითქვას რაღაცა შემოგდებული რაღაცა კონფლიქტით მოახერხეთ ეს, რომ დროებით განცალკევებულიყავით ერთმანეთისგან და ეს პირიქით კარგიცაა. იმასაც ენატრებით თქვენ და თქვენს გენატრებათ ის. აი ნახეთ, ყველაფერი ცუდი წარსულში დარჩება. და ლენორმანი გეუბნებათ თქვენ, რომ ძალიან ზედმეტად ნუ ითამაშებთ, ზედმეტი თამაშით არ მოგივიდეთ ის, რომ საერთოდ დაკარგოთ ეს პიროვნება. მომგესმით? აი ნახეთ, ამოვიდა კიდევაც ეს გაფრთხილება. ცხრიანი ხმლების. ზედმეტი თამაშით და ზედმეტი აი ესეთი კინკლაობით, რომ მოგენატროთ უფრო მეტად და გაზარდოთ აი ეს მიზიდულობა, აი ასე ხელოვნურად, ხო? რაღაც უფრო სერიოზული სახე არ მიიღოს ერთ ხელლაც. ხო, რაღაც აი ესეთი გაფრთხილება ლენორმანისგან. მოდით ნახოთ აბა მისი ნაბიჯები, აი ამ ერთ კვირაში მისი ნაბიჯები ნახოთ. მისი ნაბიჯები, რა თქმა უნდა, ეს იქნება ახალი განახლებული ურთიერთობა. ამჯერად გაამართლებს თქვენი მცდელობა ჟერიგების. გაამართლებს და ეს იქნება განახლებული ურთიერთობა და ძალიან, აი ნახეთ როგორ მოიჩქარეს თქვენკენ. ჩანს ამ ერთ კვირაში მისი ნაბიჯები. და ძალიან დიდი სიხარული ამასთან დაკავშირებით. აი ეს ამოვიდა რვიანი ხმლების, რომელიც დაკავშირებულია რაღაც აი ეს ძალიან ისეთ კოშმარულ სიზმართან, რომელიც კიდევ გეუბნებით თქვენ თვითონ გამოიწვიეთ ეს კოშმარული სიზმარი, რომელიც გადახდათ აი ამ დროებით დაშორებასთან დაკავშირებით. სულ ხელოვნურად, ნუ ეს სპეციალურად თუ თვითნებურად თუ რაღაცამ გიკარნახათ, მოკლედ კი მოხდა ესე და ეხლა თქვენ გენატრებათ ერთმანეთი და შეხვედრათ ჩანს ძალიან კარგი და ტკბილი. მოდით ვნახოთ ამ ურთიერთობას გაგრძელების პერსპექტივა თუ აქვს. აბა ვნახოთ.
აი ამ შეხვედრის შედეგად ძალიან დიდი სიხარული ჩანს, ეს კი ფაქტია. უახლოვეს კვირაში. Да, აგრეთვე აქ გამოჩნდა ექვსიანების ხმლები. ესა, არა, ექვსიანი კვერთხები. აი კიდევ იგივე გაფრთხილება ამოვიდა, რომ ყოველთვის აი ესეთი თამაში თქვენ არ გამოგადგებათ. ასე რომ, მოდით ეს იყოს ბოლო, ბოლო ჯერ ეს იყოს ეს თქვენი თამაში და ნუ გამოცდით სხვა დროს ხომ ამ პიროვნებას, ნუ გამოცდით ასეთნაირად. ხო. აბა ვნახოთ შემდეგ, მე მაინტერესებს ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. აი სადამდესაც იქნებით, იქნებით კარგად. აქ ამოვიდა ესეთი ექვსიანების ხმლები. აქ ამოვიდა ექვსიანის ხმალი და ეს არის სიტუაცია, რომელიც გადამეტებული აი ამ ხელოვნურია თუ ძალით მოწყობილი კონფლიქტის შემთხვევაში, რომელიღაცა გადის და აღარ დაბრუნდება. ის კიდევ ერთხი გაფრთხილება, უკვე მესამე გაფრთხილება და ზოგადად ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ბალენორმანი? ამ ურთიერთობას ხედავს აი ესეთნაირად, ძალიან კარგად გრძნობთ ერთმანეთთან თავს. შვიდიანის თასები ჩანს აქ ტარო რაიდერის მიხედვით, შვიდიანი გული და ეს არის ილუზიებში ყოფნა. ილუზიებში თქვენ რაღაც ვერ აღიქვამთ მთელი სერიოზულობით ამ თქვენს ურთიერთობას, თქვენ უფრო თამაშობთ ორივე. თქვენ თამაშობთ ამ ურთიერთობით. და მე მაინც მაინტერესებს დაოჯახების პერსპექტივა თუ არის აქ. დაოჯახების პერსპექტივა არის თქვენ სიბრძნეში. თქვენ ორივემ უნდა გამოიჩინოთ ეს სიბრძნე, თუ გინდათ რომ მიაღწიოთ აი სულ ბოლომდე ერთად ყოფნას. მაგრამ გამოიჩენთ კი ამ სიბრძნეს, აი საქმე სამაშია. გამოიჩენთ თავს აი ეს სიბრძნეს თქვენ ორივე. ესე იგი აქ არის 1 2 3 4 რვიანი მონეტების, ხო? აი შემოკარგო. ზოგადად ამ გაშლაში პირველ ვარიანტში წითელი არკანები უფრო მეტად ფიგურირებს. და რაც შეეხება ამას, ესე გერვიანი მონეტების და პლუს კიდევ გასაღები, ნახეთ თქვენს ხელთა ეს ბედნიერების გასაღები და უნდა მოინდომოთ, კიდევ ერთხელ გეუბნებით, უნდა მოინდომოთ, უნდა გამოიჩინოთ სიბრძნე ორივე მხარემ და გამოიჩინოთ გონიერება, თუ გინდათ რომ თქვენ ერთად იყოთ და არ დაკარგოთ ერთმანეთი. აი ასეთ თამაშში და აი ასეთ ხელოვნურად მონატრებაში და ამ რაღაცა ცეცხლოვანი ენერგიების გაღვივებაში და გაღვიძებაში არ დაკარგოთ ერთმანეთი, იმიტომ რომ რამდენიმე მინიშნება იყო ამისი, რომ შეიძლება კონფლიქტიდან გავიდეს რომელიღაცა მხარე და ვერ აიტანოთ ეს, ვეღარ გავუძლოთ. უფრო სავარაუდოდ კაცის გასვლა ჩანს და ფრთხილად იყავით, არ დაკარგოთ თქვენ ეს პარტნიორი. ხო, ასე რომ გაითვალისწინეთ, შემოკარგო ეს ლენორმანის რჩევა. მეორე ვარიანტისთვის ნახოთ აბა, მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტისთვის. როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის მომავალ ერთ კვირას მისი ნაბიჯები, აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები, გადმოდგავს ვარა ნაბიჯებს თქვენკენ. აბა ნახოთ, რას ფიქრობს ეს პიროვნება მეორე ვარიანტისთვის, ნახოთ აბა. მეორე ვარიანტი. აქ დროებით ჩანს თქვენი გზები, იყოფა თქვენი გზები, ერთი იქით, ერთი აქეთ. და აბა ეს გამოჩნდით, მე სავარაუდოდ თქვენ ხართ ეს ქალბატონი, ალბათ სავარაუდოდ. ქალბატონი, აბა რას ფიქრობს ქალბატონი? ქალბატონი ფიქრობს მოლოდინშია ეს ქალბატონი და აგრეთვე ძალიან ნერვიულობაში და ემოციებში და დეპრესიაში. მონატრებაში, ასე ვთქვათ. აბა ნახოთ ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობს, ჩაფიქრებული პიროვნება ამასთან დაკავშირებით ამოვიდა აქ, რომ ჩაფიქრებული თქვენი პიროვნება, ეს არის შემდგარი პიროვნება, სერიოზული მამაკაცი, რომელიც ფიქრობს ოჯახზე, ყოველ შემთხვევაში ფიქრობდა ოჯახზე. მაგრამ რა გამოვიდა? თქვენი მხრიდან რაღაცამ შეუშალა ხელი, ხო? რაღაცამ. აბა ნახოთ თქვენი მხრიდან რას ქონდა ადგილი.
თქვენი მხრიდან რას ქონდა ადგილი? თქვენი მხრიდან ქონდა ადგილი რაღაც მცდელობას, რომ რაღაცა თითქოს რაღაცა საიდუმლოებაში შესულიყავით, რაღაცა ძალიან პირადულ საქმეებში ცხოვრებაში შესულიყავით და ასე ვთქვათ, ცხვირი ჩაგეყოთ, ესე უცხოთ, უხეშად რო ვთქვათ, ამ მამაკაცის ცხოვრებაში. საერთოდ მამაკაცებს არ უყვართ ესე ზედმეტად ცხვირის ჩაყოფა თავიანთ ცხოვრებაში, ის რომ გახსოვდეთ ისე საერთოდ. აი აქ ამოვიდა გამაფრთხილებელი არკანი. გამაფრთხილებელი არკანი ჩემოკარგო, რომ თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ უბრალოდ შემთხვევით და თქვენ რაღაცა პერიოდი გეგონათ, რომ გამარჯვებული გრძნობდით თავს, რომ ეს ძალიან კარგი პარტნიორი, რომელიც აგერ ჩანს, რომ თქვენს გვერდით იყო და თავი მოგქონდათ, ასე ვთქვათ, რაღაც გამარჯვებულად, მაგრამ ბოლომდე თქვენ ეს ვერ მიიყვანეთ ეს ამბავი. ნახოთ აბა ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. ამ პიროვნების ნაბიჯები ამოვიდა ცელი და საით მიდის აბა ეს ცელი. ცელი, ნუ ცელი საერთოდ ეს ისეთი იარაღია, რომელიც ცელავს ხო და ანადგურებს და ჭრის ხო ყველაფერს. და ესე იგი, ეს ცელი მიდის აი ამ ურთიერთობისკენ, თქვენ ორნი და აი ამ ურთიერთობის განადგურებისკენ მიდის ეს ყველაფერი. მე არ ვიცი, ამ მამაკაცზე ეთყობა ძალიან იმოქმედა ამანდამი, ამ რაღაცა ჩარევამ, ამ რაღაც უხეშმა ჩარევამ, შეიძლება თქვენმა ეჭვიანობამ. ყოველ შემთხვევაში თქვენი მხრიდან რაღაცა ისეთი ნაბიჯები გამოჩნდა, რომ რამაც გააღიზიანა ეს პიროვნება. აბა ნახოთ მისი გრძნობები ხა თქვენს მიმართ, რას გრძნობს. ესე იგი, როგორც ხედავ, ეს არის შეჩერებული ურთიერთობა, დაპაუზებული ურთიერთობა და ჩვენ გვაინტერესებთ მომავალ ერთ კვირაში, მომავალ 5-7 დღეში რას იზავს ეს პიროვნება. აბა ვნახოთ. Ну, პიროვნება დგას ასეთნაირად, აბა ვნახოთ, რაღაც თითქოს ურთიერთობის დაწყებას ნიშნავს, რაღაცა განახლებას, ან შეიძლება სხვა პიროვნება ჩანს. მე მგონი სხვა პიროვნება ჩანს, სხვა პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ. სხვა პიროვნება შემოდისო. და რა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ვნახოთ. მთავრდება თქვენი მარტოობა. თავდება თქვენი მარტოობა და ვიღაც პიროვნება შემოდის. არ არის გამორიცხული, რომ იგივე პიროვნება ბრუნდებოდეს. არ არის გამორიცხული და ეს იქნება უკვე ურთიერთობის განახლება. და თუ ეს პიროვნება არ არის, თუ ურთიერთობის განახლება არ არის, მაშინ სხვა პიროვნება შემოდის გესმით და თავდება თქვენი მარტოობა. Ну, თავდება აქ როგორც გითხარით ეს კონფლიქტი ამ პიროვნებასთან. და სავარაუდოდ აქვე არის, ესე იგი, ნახეთ, ცხრიანი მონეტების არკანი ამოვიდა. ცხრიანი მონეტები, ეს არის ძალისხმევა, რაღაც ურთიერთობის აღდგენის ძალისხმევა. სავარაუდოდ, აბა რომლის მხრიდან მოდის ეს ძალისხმევა? მე მგონი ამ პიროვნების მხრიდან. აბა ვნახოთ, რომლის მხრიდან მოდის ეს ძალისხმევა ამ ურთიერთობის აღდგენისთვის. აი მამაკაცის მხრიდან მოდის, წარმოგიდგენიათ, მამაკაცის მხრიდან მოდის ამ ურთიერთობის აღდგენის ინიციატივა. ხო, და თქვენ წარმოიდგინეთ, აი დაფარული ინფორმაცია, მაგრამ აი ამ მონეტების მიხედვით, თუ ვიმჟელებთ, ეს არის 10 მონეტა და ეს ნიშნავს თქვენს ტკბილ ყოფნას ერთ ოჯახად. Ну, აქ ესეთი სიტუაცია, ისეთი, რომ ესე იგი, თქვენი მიზეზით მოხდა ამ პიროვნების გასვლა ცხოვრებიდან, მაგრამ ამ პიროვნების გრძნობები ჩანს და ამ პიროვნების ინიციატივით ისევ ხდება აღდგენა თქვენი ურთიერთობის. აი ასეთი სიტუაცია ამოვიდა. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ვნახოთ შესანიშნავი პირდაპირ ამოვიდა დაწყვილება, დაოჯახება. ინახეთ ამ ურთიერთობის გაგრძელება დაოჯახებით. აი ჩემოკარგებო, აი ესეთი მშვენიერი კარგი ინფორმაცია მოგვაწოდა ლენორმანმა. ამასთან დაკავშირებით, ესე იგი, მისი ჩაფიქრებული პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. ვნახოთ აბა როგორ ასრულდება ეს ინფორმაცია. ვიღაცაზე რეზონირდებოდა აუცილებლად.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის სანაცვლოდ, გამოხატეთ ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ დიდი სიყვარული, ორმხრივი, ერთგული სიყვარული, ბედნიერება და კარგად ყოფნა. რაც შეეხება ჩემთან დაკონტაქტებას, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ, გაეცანით და უფრო დაწვრილებით ინფორმაციის გაგება თქვენ შეგიძლიათ უშუალოდ ჩემთან დაკონტაქტების საშუალებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. ბედნიერ კვირა დღეს, კვირა დასვენების დღეს გისურვებთ და მომავალ კვირასაც. მშვიდობიანი კვირა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.